პირველში მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე სრულიად საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება დასრულდა ჩვენ ამ პროექტით გვექნება საშუალება საქართველოში არსებული ელექტროენერგიის გატანა თურქეთში თურქეთის გავლით ევროპაში ასევე გვექნება საშუალება გავატაროთ ტრანზიტით ელექტროენერგია რაც დამატებით შემოსავალს მიცემს ჩვენს ქვეყანას ბიუჯეტს ცენტრალურ ბიუჯეტს პროექტის განხორციელება დაახლოებით 300 მილიონი ევრო დაჭდა. 2010-ში დაიწყო და 2013-ში დღეს უკვე ექსპლუატაციაში შევიდა და დღეიდან უკვე შესაძლებელია ელექტროენერგიით ვაჭრობა თურქეთში და თურქეთის გავლით ევროპულ ქვეყნებთან. მოგესალმებით, ჩვენ ზამთრის პერიოდში ელექტროენერგიის კუთხით გვაქვს გარკვეული პრობლემები, ხოლო გაზაფხულზე და ზაფხულზე უკვე ადგილობრივ კომპანიებს, ვინც ახორციელებს ელექტროენერგიის წარმოებას, მათ ექნებათ საშუალება ამ 500 კილოვოლტიანი ქვესადგურის და ელექტროგადამცემი ხაზებით გაიტანოთ მათ მიერ წარმოებული ელექტროენერგია ჩვენს მეზობელ ქვეყნებში.